ჩვენის სტუმარი მსოფლიოს ხუთგზის ჩემპიონი ნონა გაფრინდაშვილი იქნება. მოგესალმებით ქალბატონო ნონა, დიდი მადლობა რომ დაგთანხმდით ეთერზე. ჩვენ უნდა ვისაუბროთ 26 მაისზე. მოგესალმებით, მეც მოგესალმებით. ზუსტად 10 წუთში 26 მაისი დგება, ეს უმნიშვნელოვანესი დღე ამ ქვეყნის ისტორიაში. მოდი ვისაუბროთ ამ დღის მნიშვნელობაზე, რა ფასი აქვს ამ დღეს ჩვენთვის. მე ვფიქრობ, რომ ეს დამოუკიდებლობის დღე ეს არის ყველაზე დიდი დღესასწაული, რაც შეიძლება ქვეყანაში იყოს, იმიტომ უკვე თვითონ სიტყვა დამოუკიდებლობა ნიშნავს ყველაფერს, ყველაფერს ამბობს. ყველაზე ღირებული, ასე ვთქვათ, დღესასწაული და მე მინდა მთლიან საქართველოს მივულოთ შესანიშნავი დღე. ძალიან ცუდ პერიოდია დღეს. შიმშვიდი არ არის არც ქვეყანაში, არც ირგვლივ. აი ეს ამ თულ სიტუაციაში მე ვფიქრობ ყველას ისულად ალბათ ახალგაზრდები გრძნობენ თავს და გარდა ამისა ამ დღეს აუცილებლად თან ახლავს დიდი ტკივილი ჩვენი დაკარგული ტერიტორიებისა, თანდაც როგორი ტერიტორიებისა, რომელთანაც ჩვენ ყველას ძალიან კარგი მოგონებები გვაკავშირებს, მაგრამ მე მაქვს იმედი, რომ გავა გარკვეული დრო და აუცილებლად მოხდება ჩვენი გაერთიანება. რა თქმა უნდა, ჩემი თაობა ამას ვერ მოისწრება, ახლა რეალობიდან გამომდინარე ვლაპარაკობ, მაგრამ მე მინდა რომ ვუსურო იმ ჩვენს ახალგაზრდებს, რომ ისინი მაინც შესწრებოდნენ ამ გაერთიანებას და ასე ვთქვათ დაულოცო გზა ქვეყნის წარმატებისკენ, მაგრამ უნდა იყოს აუცილებლად ამისათვის სიმშვიდე. ქალბატონო, აი ამ მნიშვნელოვან დღეს რაზე უნდა დაფიქრდეს მთელი საზოგადოება ალბათ, აი სად გვეშლება, სად ვიქცევით არასწორად და რა ჭირდება დღეს ყველაზე მეტად ჩვენს ქვეყანას? ყველაზე მეტად გაერთიანება ჭირდება ჩვენს ქვეყანას. მე არ მესმის იმ პოლიტიკოსების, რომლებიც ასე ვთქვათ, ისეთ ნაბიჯებს დგამენ, რომ ჩემი აზრით ანტისახელმწიფოებრივ ნაბიჯებს. იმიტომ რომ როცა რთული სიტუაცია, როცა საომარი მდგომარეობა აქტიურად ეგერ მეზობელ ქვეყანაში და ესე იგი ეს ყველა იგივე მთლიანად ევროპაზე მოქმედებს, მთლიანად მსოფლიოზე მოქმედებს ისეთ სიტუაცია არ შეიძლება რომ პარტიული ინტერესების გამო ასე ვთქვათ გადადგა ანტისახელმწიფოებრივი ნაბიჯები, მაგრამ სამწუხაროდ ბევრი პოლიტიკოსი ვერ აცნობიერებს იმას, რომ ის რომ პოლიტიკოსია გაცილებით მეტი ევალება თავის მოქმედებებში, იმიტომ რომ ჩვეულებრივი მოქალაქემ რომ დაუშვას ის შეცდომები, ეს შეცდომები არაა უკვე მიზანმიმართული შეცდომები რო იტყვიან, ის დაიჯდება და პოლიტიკოსი არ იჯდება, იმიტომ რომ ეს სტატუსი აქვს პოლიტიკოსის. ამაში მე არ მესმის უბრალოდ. აქ უნდა იყოს თანაფარდობა. იმიტომ რომ სამართლიანობა უნდა იყოს და სამართლიანობა როცა იქნება და კანონის უზენაესობა, აი მაშინ დაწყდება ჩვენი ქვეყანა. ქალბატონო ნონა, იქნებ დაგვიკონკრეტოთ რას გულისხმობთ, რა გადაცდომებს და რა შეცდომებს გულისხმობთ, ანუ უფრო ცხადი რო იყოს მაყურებელისთვის. მე იგივე მაქვს საქართველოს იბჯვის ათისთვის გაწევრიანებისთვის, აი ბოლო ის ავიღოთ, უბრალოდ ერთი მაგალითი, ხო? ჩვენ ვიცით რომ არიან ადამიანები, რომლებიც ისეთ ნაბიჯებს გამენ, რომ საქართველოზე უცამბობენ, იგონებენ რაღაცეებს და მოკლედ ასე ვთქვათ, ხელს უშლიან რა, რომ იტყვიან იმ ნაბიჯების გადადგმას, რომელიც ასე აინტერესებს საქართველოს მთლიანად და მის მოსახლეობას. თქვენ უკვე ახსენეთ, რამდენად რთული სიტუაცია რეგიონში, ომია ჩვენ სამეზობლოში და საფრთხე ჩვენი ქვეყნისთვისაც დიდია. აი როგორ ფიქრობ, ჯერჯერობით ახერხებს საქართველოს მისი ხელისუფლება, რომ თავიდან აირიდოს ის რისკები, რაც პირველ რიგში უსაფრთხოებასთან არის დაკავშირებული. რა თქმა უნდა, ამას ჩვენ ვხედავთ ახლა რეალურად, იმიტომ რომ უბრალოდ სხვა რა უნდა გაკეთდეს, იცით რა, ჩვენ დაკარგული ტერიტორიები გვაქვს, ფაქტიურად ოკუპირებული ვართ, ხო? 20% ფაქტიურად აღებულია, პატარა ქვეყანა ვართ. ხო და ჩვენ ახლა აქ მეორე ფრონტის გახსნა უბრალოდ ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ დამღუპელი იქნება უბრალოდ. მაგრამ რაც შეეხება იქ დახმარებას, ყოველნაირი დახმარება კეთება საქართველოსიდან და მე მგონია აქტიურად არის საქართველოს ჩაბული სხვა ევროპის ქვეყნებთან ერთად იმ თავისი მისი ასე ვთქვათ გამოსახატავთ ხარდაჭერის ყოველნაირი კუთხით. ეს იქნება ჰუმანიტარული დახმარება თუ ის იქნება სხვა აქციებთან მიმართების კუთხით. Ალბათ არ შემიძლია არ გკითხოთ, ჩვენ წლებია სხვადასხვა დროს ხედავთ შეცდომებს და დღეს არის 26 მაისი, 11 წელი გავიდა იმ დღის შემდეგ, როდესაც დარბევა მოხდა. Რას ისურვებდით, რომ რა შეცდომები აღარ უნდა დაუშვას საქართველოს მომავალმა ხელისუფლებებმა იმისათვის, რომ არ განმეორდეს წარსული? Რა არის იცით ის 26 მაისი დარბევა რომ მოხდა, ეს იყო საშინელება, ეს შავი ფურცელია ჩვენი ისტორიისთვის, იმიტომ რომ იქ სასაკლაო გამართეს უბრალოდ. ეს აქცია იყო, ჩვენ იქ აქცია ქონდა მშვიდობიანი. იქ არავინ არსად შეჭრას არ აპირებდა, 10 ხმაურიანი სიტყვები ყოფილა გადატრიალების და რაღაცის. უბრალოდ ჩვენს აზრებს გამოუთქვამდით და 12 წელზე გვინდოდა დამოუკიდებლობის აღნიშვნა. და კიდევ შეეწირა ამ ამბავს უცნობი, რომელიც ჩვენი თხოვნით მოვიდა და მზად იყო კონცერტის დასაწყებად. და ამ დროს მოვიდნენ ჩვენთან და უთხოვეს დაგვეტოვებინა ტერიტორია და ჩვენ ვთხოვით, რომ გვინდა აღნიშნოთ დამოუკიდებლობა. ესე იგი, არაფერს უც არ ვაკეთებდით, ჩავატარებდით კონცერტს და დავიშნებოდით. მაგრამ ჩვენას თურმე 3 კორდონი იყო, ჩვენ სირგლი შემორტყმული და გასასვლელი არ იყო. და ის რაც ხდებოდა, ამის აღწერა შეუძლებელია. სასაკლაო გამართეს უბრალოდ. იქ ოფიციალურად რაც არის გახმაურებული ადამიანის გადაგაცილებით მეტია გარდაცვლილი. Რამდენი დასახიჩრებული იყო, რამდენი ფსიქიური, ასე ვთქვათ, პრობლემები შეექმნა. არ ვიცი და ბოდიშიც კი 1-2 პარლამენტარის გარდა ბოდიშიც კი არ მოუხდია არავის, რომ აი შეცდომათ მაინც აღიერებინა თავიანთ აქცია. არა, ისინი თვლიდა რომ მოიქცეს სწორად. ასე რომ არ ვიცი, ამის დავიწყება არის შეუძლებელი, მაგრამ ეს არ უნდა გამეორდეს, იცით? შეუძლებელია, იმიტომ რომ თუ ადამიანების მხრიდან არის რისკი, რომ სადღაც შეიჭრება და ასე გადატრიალების მცდელობა და რაღაცა, რა თქმა უნდა, სახელმწიფომ თავის ზომები უნდა მიიღოს, მაგრამ მშვიდობიან აქციებს ვერავინ ვერ შეუშლის ხელს. ეს არის ჩვეულებრივი დემოკრატიული პროცესი. Რო გავიხსენოთ ეს მართლაც ტრაგიკული მოვლენა 11 წლის წინანდელი, როგორ ფიქრობთ, მაშინ რამ გამოიწვია ასეთი სისასტიკე? აი შეიძლება ითქვას, რომ ეს რაღაც სამაგალითო დასჯა იყო ოპოზიციის? ეხლა ჩვენ ხო ვიცით რაც ხდებოდა. იგივე ის ახალხო კრება რისთვის შეიქმნა, იმისათვის შეიქმნა, რომ ჩვენ ინფორმაცია გქონდა რა ხდებოდა ციხეებში. ჩვეულებრივ ამბავს გეტყვით, უბრალოდ ჩვენ აქციებს ვატარებდით, მშვიდობიან აქციებს. არც ერთი ჩვენი აგრესიული აქცია არ ყოფილა. მშვიდობიან აქციებს ზოგადად ხალხი რამდენი იყო, იცი დაჭერილი მარტო იმისათვის, რომ ჩვეულებრივ რომ მოდიოდნენ ადამიანები და უსმენდნენ იქ, ასე ვთქვათ, გამოსვლელებს. ისინი მიდიოდნენ გზაში, ესე იგი, ძალიან ბევრი იყო დაჭერილი. ზოგიერთი მთელი ოჯახები იყო დაჭერილი, ოჯახებიც მოდიოდნენ. ამას არანაირი გამართლება არ ქონდა უბრალოდ. ეს ახლა ვინც ამ პროცესების მნახველი იყო, მაგათვის ძალიან ეს არ ამოვარდება გონებიდან, იმიტომ რომ ეს იყო საშინელება უბრალოდ. და ეს იმ ხელისუფლების, მე სააკაშვილის ხელისუფლებაზე ვნახოთ, ეს ხო ჩაულებრივი იყო. თავარ რომ მიახლოებულიყავი რაღაცაზე, რამეს გაპატიებდნენ, ჩვენ ხო ვიცით სხვადასხვა პოზიციები, ახლა მე ყველაფერს ვერ აღწერ. ეს ხო ყველაფერი ვიდეოზე გადაღებულია და ყველა კადრები ახსოვს ყველას. გაბატონო, კადრები არსებობს ამ. დიახ. სანამ დაგემშვიდობებით აუცილებლად უნდა გკითხოთ, თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც უდიდეს პატივს სცემენ საქართველოს მოქალაქეები მიუხედავად მათი პოლიტიკური გემოვნებისა და შეხედულებებისა. რას ეტყოდით დღეს ადამიანებს, როცა ასეთი მნიშვნელოვანი მომენტია? დღეს დგება 26 მაისი, სადღაც ერთ თვეში ევროკავშირის კანდიდატი გავხდებით თუ არა, ამ სტატუსს მივიღებთ თუ არა, გვეცოდინება. აი, რა იქნებოდა თქვენი მოწოდება საქართველოს მოქალაქეებისადმი? დიახ, მესმის, ჩემი მოწოდება იქნებოდა, მე მგონი ახლა ნორმალური ადამიანს ყველამ უნდა მოუწოდეს გაერთიანებისკენ. თუ მთლად გაერთიანება არ მოხდება, ერთმანეთს თუ გაუკეთებენ ცუდს, ერთმანეთს კი არა, სახელმწიფოს თუ გაუკეთებენ ცუდს. სახელმწიფო აზროვნებაა საჭირო. და თუ სახელმწიფო აზროვნება მართლა და სახელმწიფოს ინტერესებისთვის იქნება გადადგმული ნაბიჯები, მაშინ დამშვიდდება ყველაფერი და საქართველოც გაბრწყინდება უფრო. მთავარია, რომ მშვიდობა იყოს ძალიანად. დიდი მადლობა დაგემშვიდობებით. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი მაყურებლისთვის, რომ თქვენგან მიიღო ეს მილოცვა 26 მაისის ამ დიდი ეროვნული დღესასწაულის. კიდევ ერთხელ მადლობა ჩართვისთვის. ნონა გაფრინდაშვილი იყო ჩვენი სტუმარი.